დღეს საპატრიარქოში წმინდა სინოდის ხდომა გამართება. ოფიციალური ინფორმაცია თუ რა საკითხები განიხილება წმინდა სინოდზე, საპატრიარქოს არ გაურცელებია. რაც შეეხება მეუფე იაკობის სკანდალურ განცხადებებს, ამის შესახებ დეკანოზმა მიქაელ ბოტკოველმა განაცხადა, რომ წმინდა სინოდი არის ეკლესიის უმაღლესი სათათბირო ორგანო და ის მიიღებს გადაწყვეტილებას ეკლესიის წიაღში დაიწყება თუ არა მეუფე იაკობთან დაკავშირებული საკითხების განხილვა. მისივე ინფორმაციით, მეუფე იაკობი წმინდა სინოდის ხდომას დაესწრება. ხდომაზე არ დასწრების შესახებ ამ დროისთვის მხოლოდ ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლმა განაცხადა. აღნიშნული შესახებ მეუფე გრიგოლმა 30 ოქტომბერს ფოთში ახალი საქართველოს უნივერსიტეტში განაცხადა, სადაც გამართა საზეიმო ცერემონია, რომლის ფარგლებშიც პერგამონის მიტროპოლიტ იოანეს მიენიჭა საპატიო დოქტორის წოდება. შეგხსენებ, წმინდა სინოდის რიგარშეს ხდომა მას შემდეგ დაინიშნა, რაც მეუფე იაკობმა საჯაროდ ისაუბრა ხელისუფლების მხრიდან პატრიარქის გადაყენების გეგმაზე. ამის შემდეგ კი ქორეპისკოპოსის თანამდებობა დატოვა. წმინდა სინოდის ხდომა საპატრიარქოში 12 საათზე დაიწყება. შვენ რა პოზიციას და რა პოზიციას აფიქსირებთ? როგორი რა თქვენი პოზიცია? რა პოზიციას დააფიქსირებთ? შეგვიძლია. რა ტელეფონი ბექა?